მოგეხსენება 19 აპრილს რაფის ორგანიზაციაში ერთმანეთს უნდა შეხვედროდნენ თავისუფალ ჭიდაობაში მერაბ დვალიშვილი და ჰენრი სეხუდო. ყველაფერი იყო ამისათვის მზად, პრესკონფერენციაც შედგა, მაგრამ ყველაფერი უცებ შეიცვალა. რამოდენიმე საათის შეჯიბრებამდე ჰენრი სეხუდომ ტრავმა მიიღო. რანაირად მე პირადად ვერ ხვდები. აი წარმოიდგინეთ, მერაბ დვალიშვილმა რამოდენიმე დღის წინ ცხვირი მოიტეხა და ექიმი ეხვეწებოდა წამოდიო, ოპერაციას გაგიკეთებთო, რა დროის ვარჯიშიაო და გამოსვლებიო. მაგრამ მერაბ დვალიშვილმა არაო მე ჰენრი სეხუდო უნდა დაუგლიჯო და მაინც გავიდა შეჯიბრზე. და ჰენრი სეხუდომ როგორ მიიღო ტრავმა რამოდენიმე საათით ადრე, აი მართლა არარეალურია. მაგრამ პრინციპში მე პირადად არ მწყენია, იმიტომ რომ მერაბ დვალიშვილს დარჩება დრო რომ კარგად აღდგეს და მერე სარევანშო ბრძოლით დაღეჭოს პეცკა. იქამდე კი მერაბ დვალიშვილი აი ძალიან სერიოზულ და მაგარ ინფორმაციას ავრცელებს, მოდით მოусმინოთ. მერაბ რა მოუვიდა სეხუდოს? მგონი ამ დილით დაიტრაუმა, როგორც სეხუდომ თქვა, მან დაიზიანა ნეკნი. სამწუხაროდ ვერ ვიჭიდავებთ, თუმცა ჰენრის უსურებს სასწრაფო გამოჯანმრთელებას. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო რაფის ორგანიზაციას და ასევე ხელმძღვანელობას. მათ უნდათ საქართველოში ჩამოსვლა. ისინი ზაფხულში აპირებენ ტურნირის ჩატარებას, ხო და მოხარული ვიქნები სეხუდოს საქართველოში შევხვდნენ. მადლობა ყველას გულშემატკივრობისთვის, მალე შევხვდებით ან UFC-ში, ან რაფში. მოგახსენებთ, რომ ამ გადაცემის გენერალური სპონსორი არის Global Auto Import, ხარისხის და კომფორტის ნამდვილი ეტალონი, რომელიც მეხმარება მე მოგაწოდოთ თქვენ ხარისხიანი ვიდეოები. როგორც ხედავთ, რაფის ორგანიზაცია ზაფხულში საქართველოში ტურნირს გამართავს და ეს ძალიან მაგარი ამბავი არის ჩვენი ქვეყნის სპორტის განვითარებისთვის და თან წარმომიდგენია რამდენი უმაგრესი მოჭიდავე ქართველი მოჭიდავე მიიღებს ამ ღონისძიებაში მონაწილეობას და თუ მთავარი ბრძოლა იყოს სეხუდო და მერაბ დვალიშვილი, ეს ხო საერთოდ დახატავს. კი, მერაბიმ ვერ იჭიდავა სეხუდოსთან, სამაგიეროდ ამ ტურნირზე გამოვიდა ქართველი ოლიმპიური ჩემპიონი ვლადიმერ ხინჩეგაშვილი და რა თქმა უნდა მან მოიგო. ჩვენი ქართველი პალავანი ვლადიმერ ხინჩეგაშვილი მოგეხსენებათ ოლიმპიური მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონია. მან კაი ხნის წინ დაასრულა თავისი კარიერა, თუმცა აი ეხლა ის მიიწვიეს რაფის ტურნირზე, სადაც ის შეხვდა ჯონი დიჯილიუს. ეს სპორტსმენი ამერიკაში ძალიან ცნობილია, უამრავი პრესტიჟული ტურნირის გამარჯვებული და ძალიან გამძლე ათლეტია. ქართველმა გაიმარჯვა ამ დაძაბულ შერკინებაში ანგარიშით 8-5 და დაამტკიცა, რომ ის კვლავ ძალიან მაგარ ფორმაშია. თუ რაფის ორგანიზაცია ზაფხულში ტურნირს საქართველოში ჩაატარებს, დიდი ალბათობით ხინჩეგაშვილიც მიიღებს მონაწილეობას და ეს მართლაც ძალიან გასახარებელი ფაქტია. მოგესალმებით საქართველო, თქვენ გასვლა. მადლობა ყველას ვერში დგომით ატმოსფეროში. და რა თქმა უნდა ამ ღონისძიების მთავარი შერკინება არმად სარუკიანი შეხვდა MMA-ის ლეგენდას და ვეტერანს იურაი ფეიბერს. რამოდენიმე დღით ადრე სარუკიანი შეპირდა ფეიბერს, რომ ის მას დაღეჭავს და ტატამიდან გაისვრის და რა მოხდა? მან მართლა გაისროლა იურაი ფეიბერი ტატამიდან სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. იქამდე კი შეგახსენებთ ბურგერ ფერედაის, საქართველოში ყველაზე გემრიელ ბურგერს და მე თუ დამიჯერებთ და შეუკეთოთ და გასინჯავთ, აი იცოდეთ რომ ამ ბურგერის გარდა საერთოდ აღარაფერს არ შეჭამთ, თან ამ ბურგერ ფერედაის 35%-იანი ფასდაკლება აქვს, ასე რომ იჩქარეთ. იმის მერე რაც მთავარი შერკინება ჩაიშალა მერაბს და სეხუდოს შორის ტურნირს სათავეში სარუკიანი და ფეიბერი ჩაუდგნენ. რა თქმა უნდა, ნათელი იყო რომ არმანი დაამარცხებდა ვეტერანს, მაგრამ ასე მაგრად ნამდვილად არ მეგონა. მან პირდაპირ სიტყვის მნიშვნელობით გაისროლა მოედინა ფეიბერი და გაიმარჯვა ანგარიშით 13-1. შეხვედრის შემდეგ არმანი სიტყვიერად დაუპირისპირდა კოლბი კოვინგტონს და როგორც ჩანს, ისინი ახლო მომავალში ერთმანეთს შეხვდებიან. ერთი საინტერესო ფაქტიც მოხდა, სანამ არმანი რაფის ტურნირზე ჩავიდო და რამოდენიმე დღით ადრე მას და მთლიან გუნდს ფრენა ჰქონდა. ისინი სწორედ რომ ტურნირზე მოფრინავდნენ. მაგრამ სარუკიანი თვითფრინავიდან გააძევეს, რადგან ის ტელეფონზე საუბრობდა, თუმცა სომეხი ბეტმენი არ დაიბნა და იქირავა კერძო თვითფრინავი და ჩაუფრინა ქორივით თავის გუნდს, რომელიც დარჩა თვითფრინავში. And after him I want you here. მადლობა მითხარით რომ ვაფშე გაპიარებ და თქვენთან ამოვედი. წავალ ეხა ჩემ ლიჩნის სამალიოჩი წამოვგორდები. გუნდიდან ვიღაცა ტელეფონზე საუბრობდა, სანამ თვითფრინავი აფრენას ცდილობდა, ხო და ამიტომ არმანი და მისი ორი მეგობარი მოხსნეს რეისიდან. აი ეხლა ქორივით ჩაგიფრენთ ბანძებო.
თქვენ მანდიჯიქით მე წამოვგორდები. ამასობაში კონორ მაკგრეგორის და არტომ ლობოვის კონფლიქტიც როგორც ჩანს დასრულდა. მოგეხსენებათ, ლობოვი იყო კონორის სპარინგ პარტნიორი და უახლოესი მეგობარი. სწორედ ლობოვის გულისთვის დაიწყო MMA-ის ისტორიაში ყველაზე მასშტაბური კონფლიქტი. ალბათ გახსოვთ ის მომენტი, როდესაც ხაბიბ ნურმაგომედოვი არტიომს სასტუმროს დერეფანში დაუპირისპირდა და მისი დამცირებას სცადა. მაშინ კონორმა დაუფიქრებლად შეკრიბა, გუნდი ჩაფრინდა ბრუკლინში და თავს დაესხა ხაბიბის ავტობუსი. ეს გიჟური თავდასხმა მათი დიდი დაპირისპირების ათვლის წერტილად იქცა. მაშინ ჩანდა, რომ კონორი ლობოვის გამო ყველაფერზეა წამსვლელი, თუმცა როგორც ხშირად ხდება, ყველაფერი დიდმა ფულმა შეცვალა. როდესაც კონორმა თავისი ვისკის იმპერია შექმნა, მათი მეგობრობა შეირყა. მას შემდეგ, რაც კომპანიის საკონტროლო პაკეტი $600 მილიონ გაიყიდა, ლობოვმა მოულოდნელად ნოტარიუსს სასამართლოში უჩივლა. არტიომმა განაცხადა, რომ სწორედ ის იყო ბრენდის ტვინი და ვისკის შექმნის იდეა მას ეკუთვნოდა. ის გარიგებიდან ითხოვდა თავის კუთვნილ 5%-ს. ამ ყველაფერს მოყვა სასამართლოს სარჩელები, საჯარო შეურაცხყოფა და შხამიანი პოსტები ტვიტერში, სადაც კონორი თავის ყოფილ საუკეთესო მეგობარს ვირთხას უწოდებდა. და აი მრავალწლიანი სასამართლო დავების შემდეგ ტონი მოულოდნელად შეიცვალა და კონორმა საჯაროდ გადაუხადა მადლობა არტიომს კომპანიაში შეტანილი წვლილისთვის. ლობოვმა კი აღნიშნა, რომ გარიგების შედეგებით სრულიად კმაყოფილია. მიუხედავად იმისა, რომ გარიგების დეტალები კონფიდენციალურია, ყველასათვის ნათელია თუ ლობოვი კმაყოფილია, ეს იმას ნიშნავს, რომ კონორმა მას იმ $600 მილიონ რამოდენიმე მილიონი გადაუხადა. ახლა, როდესაც ვისკის დრამა და ფინანსური დავები წარსულს ჩაბარდა, ნოტარიუსი მხოლოდ ერთ რამეზეა ფოკუსირებული ოქტაგონში დაბრუნებაზე და წერს სოციალურ ქსელებში. მე ვბრუნდები, რათა გავაკეთო ის, რაც ყველაზე უკეთ გამომდის, ხალხის დანოკაუტება ფულის სანაცვლოდ. გახსოვთ ალბათ გასულ ივენტზე ერთმანეთს კორტის ბლეიცი და ჯოშ ჰოკიტი რომ დაეჯახდნენ. ხო და ბლეიცი მსაჯების გადაწყვეტილებას არ ეთანხმება. მისმა მეტოქემ ჯოშ ჰოკიტმა კი მოასწრო არა მხოლოდ ბლეიცის დაცინვა სასწრაფო დახმარების მანქანაში, არამედ პაულო კოსტასაც გადაწვდა. კორტის ბლეიცმა ოფიციალურად წააგო ჯოშ ჰოკიტთან, თუმცა ის გადაწყვეტილებას კატეგორიულად არ ეთანხმება. ბლეიცი დარწმუნებულია, რომ პირველ და მესამე რაუნდში გამარჯვებისთვის საკმარისი გააკეთა. მისი აზრით, მსაჯებმა უპატიებელი შეცდომა დაუშვეს და არასწორად შეაფასეს მისი მუშაობა კლინჩში. მე ნამდვილად მიმაჩნია, რომ ეს ბრძოლა მოვიგე. პირველი და მესამე რაუნდები ჩემი იყო. დიახ, ჯოშს ჰქონდა კარგი მომენტები, ამას ვაღიარებ, მაგრამ მსაჯებმა აბსოლუტურად არასწორად შეაფასეს ჩემი მუშაობა კლინჩში. ეს უბრალოდ უსამართლობაა. ყველაზე საინტერესო ამბავი ტურნირის შემდეგ მოხდა. მებრძოლებს შორის დაძაბულობა ფინალური გონგის შემდეგადაც არ განელებულა. ბედის ირონიით, ორივე მებრძოლი ერთსა და იმავე სასწრაფო დახმარების მანქანაში მოათავსეს, რათა დალეწილი სპორტსმენები უახლოეს ჰოსპიტალში გადაეყვანათ. ბლეიცი 30 წუთიან მგზავრობას ძალიან ცუდად იხსენებს. ის საკაცეზე იწვა და არ ჰქონდა შემოbrunების საშუალება, ამიტომ 30 წუთის განმავლობაში იძულებული იყო ესმინა ჰოკიტის დაცინვა. ისე ვიწექი საკაცეზე, რომ დამცავი ჯებირების გამო ვერ ბრუნდებოდი უკან, მაგრამ გარკვევით მესმოდა როგორ მიბურღავ და ყურებს ჩემს უკან მყოფი ჰოკიტი. ის მიყვიროდა. ბლეიც, შემშობელ ძაღლო, რატო არ დამნებდიო? მოკლედ ეს იყო მაქსიმალურად ამას რძენის აქციელი. ასევე ჰოკიტი პაულო კოსტასაც შეეხო. ამის მიზეზი გახდა ხმები იმის შესახებ, რომ კოსტამ UFC 127-ზე $1 მილიონ გამოიმუშავა. ჰოკიტმა კოსტას ისრაელ ადესანიასთან სამარცხვინო მარცხი უპატივცემულო ფორმით შეახსენა, უწოდა ნაბიჯვარი და დაჰპირდა, რომ ის მას წაართმევს ყველაფერს, ჰაიპსაც და იმპულსაც. მოკლედ, რაც ჰოკიტი გამოჩნდა, ორგანიზაცია გამოცოცხლა და პირადად მე მისგან ველოდები თეთრ სახში სასწაულ სტენდაპს პრესკონფერენციაზე. მოგეხსენებათ, რომ 10 მაისს ორგანიზაცია მართავს გრანდიოზულ ტურნირს UFC 128-ზე ერთმანეთს სატიტულო ბრძოლით დაუპირისპირდებიან ხამზად ჩიმაევი და შონ სტრიკლენდი. ამ ქარზე ბევრი საინტერესო შეხვედრა იქნება და რა თქმა უნდა მომავალში გავაკეთებ სრულ განხილვას, თუმცა ეხლა გეტყვით, რომ რამოდენიმე დღის წინ ერთ-ერთი ძალიან საინტერესო შეხვედრა ჩაიშალა. ეს არის სარევანშო ბრძოლა 93 კილოგრამში, სადაც ერთმანეთს უნდა შეხვედროდნენ ყოფილი UFC-ის ჩემპიონი იან ბლოხოვიჩი და ბოგდან გუსკოვი. ეს სპორტსმენები ერთმანეთს რამოდენიმე თვის წინ შეხვდნენ და ძალიან სანახაობრივად იჩხუბეს. ბრძოლა დასრულდა ფრედ და ეხლა 10 მაისს ბიჭებს უნდა გაერკვიათ ვინ არის ბოლო-ბოლო საუკეთესო. მაგრამ სამწუხაროდ ბლოხოვიჩმა სერიოზული ტრავმა მიიღო ვარჯიშზე, მან მუხლის ჯვარედინი მყესი მოიწყვიტა და მის ადგილზე ორგანიზაციამ გამოსვლა შესთავაზა ახალგაზრდა პროსპექტს ივო ბარანევსკის. პოლონელი ამომავალი ვარსკვლავია, რომელსაც ჯერ მარცხი არ უნახია. ის მთელი ცხოვრებაა დაკავებული ჭიდაობით, შერეულ ორთაბრძოლებით დაინტერესდა 2018 წელს და 5 წლის განმავლობაში
მოპოვებაში მოყვარულებში ჩხუბობდა, სადაც მან ზედიზედ 11 ჩხუბი მოიგო მარცხის გარეშე და აი 2023 წელს გადაწყვიტა პროფესიონალებში გამოსვლა. მან ადგილობრივ ორგანიზაციაში გადათელა სუყველა 5 ზედიზედ შეხვედრა მოიგო და რაც მთავარია 5-ვეში გამარჯვება ფინიშით მოიპოვა და ასეთი ბირთვული რეკორდით შეაღო Dana White Contender სერიის კარი, სადაც ზუსტად 20 წამში გათიშა უსაშინლესი ოვერჰენდით თავისი მეტოქე და რა თქმა უნდა ასეთი ეფექტური ფინიშის შემდეგ Dana White-მა მას გაუფორმა კონტრაქტი. ბარანევსკის დებიუტი UFC-ში 2025 წლის 7 დეკემბერს შედგა, სადაც მას დაუპირისპირდა თურგი აბო ასლანი. ამ შეხვედრაში სპორტსმენებმა წუთნახევარი იჩხუბეს, მაგრამ ამ დროის განმავლობაში ერთმანეთის დანოკდაუნება და ძალიან მწარე ჩეხაობა მოასწრეს. ეს იყო ნამდვილი სანახაობრივი და ბრუტალური ომი, რომელშიც ბარანევსკი უძლიერესი მარჯვენა ჰუკით გათიშა თურქი და რეკორდით 7 გამარჯვება მარცხის გარეშე შეხვდა ოსტინ ლეინს. ვერც ოსტინმა ვერ გაუძლო ბარანევსკის, მან ულამაზესი კომბინაციით დაანოკდაუნა თავისი მეტოქე და მიწაზე ჩაქოლა. ეს იყო ტექნიკური ნოკაუტი 28 წამში. პირადად მე ძალიან მომწონს ეს მებრძოლი და საინტერესოა შეძლებს თუ არა ის გუსკოვის დამარცხებას, ველოდებით თქვენს პროგნოზებს კომენტარებში. დღეისათვის სულ ეს იყო, არ დაგავიწყდეთ ამ ვიდეოს დალაიქება, მე კიდევ ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.